ექიმის პროფესია, შენი არჩევანი იყო თუ მშობლების? ჩემი. კარგი ქირურგი იყავი? როგორც ამბობე, არა უშავს. კი. ბევრი სიცოცხლე გადაგირჩენია ამ პროფესიით მუშაობის დროს? კი. ვგულისხმობ მაგალითად გულში დაჭრილი როცა მოყავთ პურის დანით რა ემხელა. აი ემხელა პირი როდესაც აქ, აი ამ სიფარდის. აი მწვავე შემთხვევები რაც იყო ესეთი ექსტრემალურ სიტუაციაში. კი, ნამდვილად და ძალიან თვითკმაყოფილების შეგრძნება მაქვს, მაგრამ მარტო ჩემთავთან. მე ამას არასდროს არ ვყვები, აი სხვა შორის პირველად მეკითხები და პირველად ესე ვთქვათ მოგეცა საშუალება რომ ამ თემას შევეხოთ. წარუმატებელი ოპერაციაც იქნებოდა სავარაუდოდ? არა. როდესაც ვერ შეძელი ვინმე სიცოცხლის გადარჩენა? არა, არ მქონია. მე პაციენტი გარდამეცვალა არაერთი, მაგრამ ეს იყო მძიმე დაავადების შედეგად. პირველი პაციენტიც კი მახსოვს ბახტაძე იყო გვარად. ვინც გარდაიცვალა? ხო, საქმოსანი კაცი იყო და ამიტომ იჯდა ციხეში და ძალიან მძიმე შემთხვევა იყო ეს შაქრიანი დიაბეტის ფონზე, რაღაც ბევრი დიაგნოზები და ის ახალი დაწყებული მქონდა სულ რამოდენიმე თვე მუშაობდი და აი ღამეებს ვათენებდი და ვერ გადავარჩინე რა. ეს დიდი სტრესი იყო ძალიან. ქირურგობაზე რატომ თქვი უარი? შემომთავაზეს ძალიან შინაურებმა ჯანდაცვის სამინისტროში გადმოსვლა. და აი ამიტომ. და მოგხიბლა სავარაუდოდ თანამდებობამ? არა, იმიტომ რომ საჯარო ეს არ იყო მე რა საჯარო იმ დროისათვისაც არ იყო ეს შენ რიგითი ინსპექტორი ქვია, ხო? რიგითი რაღაცა ეგ არ იყო მომხიბლელობა სხვა რამეში იყო, იმიტომ რომ თვითონ ციხის ავადმყოფოში ძალიან მძიმეა მუშაობა, ძალიან მძიმეა. ხელფასიც გაცილებით მეტი ქონდა ვიდრე ექიმს, რომელიც ჩვეულებრივ ავადმყოფოში მუშაობდა. ციხის ავადმყოფოს გულისხმობ. თუმცა მანდ იქნებოდა კიდევ ერთი მომენტი, რომ ფული კეთდებოდა ციხის ავადმყოფოში იმ პერიოდში სავარაუდოდ ეს პირდაპირ ხელფასი არა, მაგრამ ვიღაცა ჯიბეში. რა თქმა უნდა, კი, ეს მიღებული სისტემა იყო, ეხლა რაც ქვია კორუმპირებული, აი ესეთი ცხოვრება იყო, ესეთი სისტემა იყო და მეც ვიყავი ერთი ნაწილი. ამიტომ მეც ისე უნდა მოვქცეულიყავი როგორც სხვა. კორუმპირებული გაგხადათ ამ რეალობამ და პირველად რომ ჯიბეში ჩაგიცურეს ფული. რეაქცია გახსოვს როგორი ქონდა? მოულოდნელი იყო თუ ელოდი? არა, მე ვიცოდი რომ ეს იქნებოდა, ეხლა პატარა ბავშვი ხო არ ვიყავ, ვიცოდი რომ იქნებოდა და რა მნიშვნელობა დღეს იქნება თუ ზეგ. მოხდებოდა, მოსახდენი მოხდებოდა. მაგ პერიოდში კრიმინალურ ავტორიტეტებთან შეხება ქონია? კონტაქტი ქონდა ძალიან ისეთი ყოველდღიური, იმიტომ რომ ყველა ისეთი წონიანი ვინც იყო, ცდილობდა ავადმყოფოში მოხვედრას. მით უმეტეს ზამთრის პერიოდში, ხო, სადაც იყო სითბო, სადაც იყო უფრო კარგი სიტუაცია, მყუდრო და ეს იყო ერთადერთი ადგილი, სადაც სხვადასხვა რეჟიმის ხალხს შეეძლო ერთმანეთთან კონტაქტი. დღემდე გაქვს რომელიმე მათგანთან კონტაქტი? კი, რა თქმა უნდა, ხო, არის ეს ხალხი, სადღაცა მივდივარ, დავუშვათ იქ ესპანეთია თუ ამერიკა, ძალიან ხშირად თვითონ მოდიან შეხვედრაზე, იმიტომ რომ მე ხო არ ვიცი ვინ სად არის და მე როდესაც კონცერტით ჩავდივარ, იქ აუცილებლად ესეთი ხალხი ხშირად არის რომ ხვდებიან კი. მათი სახელის გამოყენება თუ დაგჭირვებია როდესმე? კი, დამჭირვებია. ეს რა შემთხვევა იყო? მოსაყოლია საეთერო თუ არა? რა თქმა უნდა, საეთეროდ არ არის მოსაყოლი, მაგრამ მქონია ყველასა აქ ეგეთი სიტუაციები.